ზევით ჩერდებიან. არის საშუალება ეტყობა რომ გაჩერდეს მანქანა. ჩამოდიან, ჭამენ, სვავენ და ტოვებენ თავიანთ ნასუფარს და მოისრიან. აქამდე ფეხით არავის არ მოაქვს, მოაქვს მანქანით. აი ესე აბინძურებენ. ზოგი თევზაობს, ზოგი ქეიფობს, ვინც იცის ეს ადგილი. სამწუხაროდ რო ასე არის. აი გზევიდაც არის მოფანტული. აი რამდენია გადაყრილი. ამას ფეხით უნდა შემოვლა და არა მანქანით, როგორც მე დავდივარ. და ნახავენ პრობლემებს. დააყენებთ ხაფანგს, ვინმე გადაყრის, დატოვებს თავის ნასუფრავს, მიხვალთ და აჯარიმებთ. ახი აი ეს სუნაგვით გაივსო. ეხლა ასეთი მსგავსი მთელი ზღვის პერიმეტრზე არის.